რამდენი რამ რაც ჩვენ გონია რომ არის თაობებით გამოცდილი მიდგომა არის პირიქით საზიანო ბავშვისთვის. დღეს როცა არის ურთიერთობა ღრმა, იქ მიდის საუბარი, მეგობრობა. ავიღე ძალიან დიდი პარკი სათამაშოები, ჩავიტანე, დავიწყეთ ერთად თამაში. საერთოდ არ დამჭირვები არავის დაძახება, ყველა ბავშვი მოვიდა და ჩვენთან დაიწყო თამაში. ის ფაქტი რომ მე მასთან ვაღიარებ ჩემს დანაშაულს, კიდევ უფრო მაახლოვებს ჩემს შულთან. ბავშვები ბევრად უფრო ჭკვიანები არიან, შეიძლება ითქვას ფილოსოფოსებიც კი, ვიდრე ეს ჩვენ გონია. არ გამოდოვოთ. ჩაის თემა. ტევე 11-ის ეთერში.